გამარჯობათ. Hello, buongiorno, merhaba, hola. გამომხედეთ ვინმე? Oh, oh, que pasa? Que pasa? ისეთი რამე მინდა რომ გამაოწოთ. რას აკეთებთ? გავოცებთ. მე საჭმელი ვიგულისხმობ. რა პრობლემაა? შეფ ომარს დაუძახებ. ომარ! ომარ! მგონია ვერ დაგიჭირე. შენ თუ საცივი ზაბაზანები არ მიგაღებინო, მე არ ვიყო კაცი. ბიჭო, მოდი შენი. ომარ! რა გინდა ბიჭო? რა გინდა ბიჭო? რა გინდა რატომ მომაცინებ, რისთვის მეწა? მომხმარებელი უნდა გავაოცოთ. დენაები რა მითხრა, მომხმარებელი უნდა გავაოცო. მაგე ბიჭო, ჩემი სტიქი არის, ახლავე მე ის განახებ ახლა. უყურე. კერძით ომარ, კერძით! საჭმელი გინდოდა ბიჭო, ჩემი კაი, რას მახტუნავე მერე წინ და უკან გეთქვა თავიდან. რომელი ბრუსლი და ჯეკი ჩანი მე ვნახე ბიჭო, კუნგ-ფუცილეთებს რომ ატარებინებ აქან. ინებეთ ჩვენი კერძი. ვაიმე რა ლამაზად გამოიყურება. ჰა, გაოცდით? ვაიმე გაოცებული ვარ, რა კერძია? ომარ, ომარ! რა გინდა ბიჭო, რა გინდა, ხო შემიკლა ამან ხელიდან, რა გინდა, რას არ მომასვენებ? მომხმარებელი გაოცებულია, შენ ეს შეძელი? რა კერძიაო კითხულობს? მართლა გაოცდა ბიჭო. ვიაჩება გამომიგზავნა ჰოლანდიიდან, ჩვეულებრივ ჯროხის ყველი არის, კაროჩე. რაღაცეები მივასხი, მოვასხი, ერთი ფოთოლი და უდე გვერდზე კაროჩე რაღაცა მწვანე ბალახი. მე აქ მე ეწონა ბიჭო. მე მაგარი მეტითრები ხართ ეს ქალაქი, მთელი ცხოვრება არ მაგას ვჭამ კაროჩე. ჩვენთან ყველა მომხმარებელი გაოცებულია და სხვათა შორის კიდევ ბევრს გავაოცებთ.